խանջուշեի չէ բարա։ Մե ուար Մեգի Թաթեշվիլի, 45 წლის, 7 შულის დედა და 2 შული შულის ბებია. გადავწყვიტე წელს ჩაბარება უმაღლესში და ვარ აბიტურიენტი. რუკაც და წყაროს. იმიტომ რომ თელ ინფორმაცია შიგნით ის схема გაითვალისწინე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ქართლის ცხოვრებაში რა ხო იმას ვიძახ. მინდა მივიღო განათლება, ჩავაბარო დაწყებითების ფაკულტეტზე და გავხდე მასწავლებელი. რატომ გადავწყვიტე და ახალგაზრდობაში დაშვებული შეცდომის გამოსასწორებლად. სწავლობდი დავანებე თავი და ახლა დროა რომ შევეჭიდო სირთულეებს და ახალა ჩავაბარო და მივიღო განათლება. რადგან ეს აუცილებელია ყველა ქალისთვის. შენი ადგილი დაიმკვიდრო საზოგადოებაში, რასაც იმსახურებ. გადაწყვეტილება ძალიან გვიან მივიღე, სულ რაღაც ორი თვე მქონდა დრო. და ეს მაშინებს მითუმეტეს ისტორია ზღვამასალა და ეთხოვს ძალიან სერიოზულ სწავლას. 1920 წელი იყო, კი. და მე არა, ეს იქ ხოშ არის ხო რომელიც საუკუნე არა, საუკუნე ხო მაგიმაში არისო, იმიტომ რომ სხვანაირად იყო რა წასული კითხვები. ჩემგან არ გაკვირვებიათ ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან მითუმეტეს ახლა ამ პერიოდში სულ რაღაცას ვეძებ, მინდა რომ რაღაცა ახალი დავკავდე, რაღაცა გავაკეთო, ცოტა წინ წავიდე, ვფიქრობ რომ ცოტა მეძინა ახლა გავიღვიძე და ჩემ მომავალზე და ვიზრუნო. არის კატეგორია რომელიც გეუბნება რომ რაღა დროის შენი სწავლა და უკვე დაგაგვიანდა, მაგრამ არის კატეგორია რომელიც გვერდში გიდგას და გულშემატკივრობს და ფიქრობს რომ არაფერი არ არის გვიანი. ყველა ხელს მიწყობდა სამსახურშიც, სახლშიც, რა ვიცი, აი სახლის საქმე ნამდვილად უკვე დედაჩემს გადავაბარე, იმიტომ რომ სულ წიგნებში სულ წერდი. მინდა რომ мотиваცია იყოს, რომ სხვებმაც იზრუნონ, თუ სწავლობდნენ და მიატოვეს, აი ჩემსავით ისე ჩააბარონ, ან ახალი საქმე წამოიწყონ, ახალი ჰობი. ასე მგონია რომ ეხლა ძალიან ვისწავლე ყოველი წამის და წუთის დაფასება. ადრე, რა ვიცი, მე მგონი არ ვაფასებდი. მრავალშვილიანი დედისთვის არ არის ადვილი, შვილები პატარები მყავდა, მართლაც არ მქონდა დრო იმის ფიქრისთვის, რომ ჩემ მომავალზე მეფიქრა. ეხლა ფიქრობ დადგა დრო, რომ ცოტა ჩემ თავს მივხედო. ძალიან ნერვიულობ რა საკვირველია, ძალიან დიდ პასუხისმგებლობა მაქვს აღებული ჩემ თავზე და აუ ძალიან მეშინია. ეხლაც რო არ გამომივიდეს და ვერ ჩავაბარო, წარმოიდგინეთ მეორე წელს ისევ იმას გავაკეთებ, იმიტომ რომ ჟინი მაქვს რა, ვიტყვი და ის უნდა შევასრულო ნამდვილად.